და ადმინისტრაციული სამართლის კუთხით გენდერული დისკრიმინაციები ქალების თვითონ ახალციხეში ქონდა საინფორმაციო ხასიათის შეხვედრა არასამთავრობო ორგანიზაციებთან, რომლებიც მუშაობენ ადგილობრივად, მივაწოდეთ ინფორმაცია პროექტის შესახებ, რომელიც დაიწყო სამცხე-ჯავახეთის რეგიონში და ეს პროექტი ეხება სამართლებრივ დახმარებას, ქალთა უფლებების დაცვას, ბავშვთა უფლებების დაცვას და ასევე აპლიკაციას Efius პოპულარიზაციას. Ძირითადად დავეხმარებით ოჯახში ძალადობის მსხვერპლ ქალებს და ბავშვებს, გენდერული დისკრიმინაციით მსხვერპლ ქალებს და ბავშვებს, ნებისმიერი მიმართულებით, ვინაიდან ყავს ადვოკატი, რომელსაც აქვს სპეციალიზაცია საერთო და შეუძლია დაიცვას ქალთა და ბავშვთა უფლებები ამ მიმართულებით. დღეიდან შეგვიძლია ოფისში გაუწიოთ დახმარება ძალადობის მსხვერპლ და ოჯახში მსხვერპლ ქალებსა თუ ბავშვებს და აქამდეც ჰქონდა სერვისები სამცხე-ჯავახეთიდან ბევრი საქმე ჰქონია ჩვენს იურისტებს, მაგრამ ძირითადად თბილისის იურისტები მუშაობდნენ ამ საქმეთან დაკავშირებით და ის რომ საფარი შემოდის სამცხე-ჯავახეთში ადგილობრივ ამ პრობლემები რომელიც ქალებს აქვს ოჯახის ძალადობასთან დაკავშირებით და სხვა ეკონომიკურ თუ სხვა ტიპის ძალადობასთან დაკავშირებით მნიშვნელოვანია რომ საფარი ადგილიდანვე იმუშაობს ამასთან დაკავშირებით. Ვალავთ, საფარშიდან ნებისმიერს შეგვიძლია რომ ნებისმიერ მხარეს ჩავდეთ.